მარიკა არევაძეა, ჩვენი სტუმარი, კოალიცია ცვლილებისთვის წევრი. მოგესალმებით, მარიკა. ჩვენ სამართლებრივ შეფასებას გელას ადვოკატთან ერთად გავივლით თქვენ შემდგომ, ომარ ფურცელაძე, მისი ადვოკატი იქნება ჩვენი სტუმარი. მანამდე მოდით დავიწყოთ პოლიტიკური შეფასებით. სხვა შორის ნიკამ დაწერა, რომ ეს ბიჭი არის დევნილი და ყველაფერი რაც მის თავს ხდება, ამ ამბის კიდევ ერთი გვირგვინია, შეიძლება ითქვას, რუსული რეჟიმის მხრიდან. გითხარით მეტი, როგორ აფასებთ გელას დაკავებას, არის თუ არა ეს პოლიტიკური მორიგი დაკავება და მცდელობა, რომ დააშინონ ყველა აქტიური ადამიანი? მოგესალმებით პირველ რიგში. რა თქმა უნდა, ეს არის მორიგი პოლიტიკური დაკავება და ეს არის რეპრესიების გაგრძელება, რომელსაც ახორციელებს ქართული ოცნება, სინამდვილეში კი რუსეთის მიერ მართული და რუსული წესებით მართული ქართული ოცნება საქართველოში და ეს რეპრესიები გაგრძელდება მანამ, სანამ არ მოვახდენთ ამ რეჟიმის ცვლილებას. ჩვენ ნახეთ, ვხედავთ უკვე წლების განმავლობაში, თუმცა ბოლო თვეების განმავლობაში ძალიან აქტიურად, რომ ქართული ოცნება ცდილობს გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ პროტესტი ჩაკლას და მოახდინოს ხალხის დაშინება. ამის ფარგლებში დაკავებულია 60-მდე მოქალაქე, რომელიც უბრალოდ იცავდა საკუთარ ქვეყანას და დაკავებული არის ასევე არაერთი პოლიტიკური ლიდერი და თქვენ თავშივე აღნიშნეთ, მათ შორის ოთხივე ჩვენი ლიდერი დღეს სრულიად აბსურდული ბრალით არის დაკავებული ციხეში. იმ პირობებში ჩვენ რაშიც დღეს ვიმყოფებით და რა ბრძოლაც გვაქვს და ვისთანაც გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ხო დღეს არ ვებრძვით კობახიძეს ან ვიღაცა მართულ რუსეთის მართულ პირს, არამედ ვებრძვით რუსულ რეჟიმს, რომელიც რუსული წესებით გვიპირისპირდება, ხო? ამ ბრძოლაში ჩვენ ყველაფრისთვის მზად ვართ, გაცნობიერებული გვაქვს მზად ვართ. თქვენ არ გაგიკვირდეთ, აი ახლა აქედან რო გავიდე და უცებ დამაკავონ ადამიანი, რომელსაც დანაშაული კი არა, ამ სტუდიიდან გასულების დაკავება არ გვიკვირს, კი. ხო, სამართალდარღვევაც კი წარმოუდგენელია ჩემი მხრიდან და უბრალოდ დანაშაული ჩაგვიდონ ისე როგორც ჩამიდონ, ისე როგორც უდებენ დღეს გელას და ისე როგორც ჩაუდეს ათობით მოქალაქეს, ხო? მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი რა. ჩვენ ერთი რო არ გვეშინია, მეორე რომ მზად ვართ ყველანაირი, ასე ვთქვათ, შებრძოლებისთვის და ყველანაირი დაბრკოლების გადალახვისთვის ჩვენი ქვეყნის სიყვარულით და ჩვენი ქვეყნისთვის და რაც მთავარია, დარწმუნებული ვარ, რომ გელას ამის მოლოდინიც ჰქონდა, რომ მას რაღაცა ფორმით, ასე ვთქვათ, დააბრალებდნენ მათ შორის დანაშაულს ან დაიჭერდნენ სრულიად უკანონოდ და მოხდებოდა, ასე ვთქვათ, არ ეშინია მას და იქნება აბსოლუტურად ბრძოლის გაწყობაზე. ერთ ნიუანსს მინდა ხაზი გაუსვა. ის, რომ სამართლებრივი სივრციდან არის ოცნება გასული, ეს დიდი ხანია ჩვენ ვიცით, მაგრამ ნახეთ, როდესაც მოქალაქეებს ეუბნება თითქოს და ფარისევლურად, რომ ქართულ ღირებულებებს იცავს. სინამდვილეში სრულიად გასულია ხალხნო ქართული ღირებულებებისგან. ვერ მეტყვით ვერავინ, რომ ქართული ღირებულებაა დედა, ექიმი, ხანდაზმული მშობლები დაუპატიმრო, პატიმრობას სცადო, მათზე ზემოქმედება და ანგარიშწორებას სცადო, იმიტომ რომ რაღაცა მილიონები მოიპოვო თუ ამოიღო, რომელიც საერთოდ არ გეკუთვნის. ვერავინ ვერ მეტყვის, რომ ადამიანობა და კაცობაა, რომ თავისიანები, რომელიც არაერთ თვითონვე ჩართო, არაერთ დანაშაულებრივ სქემაში და ჩაადენინა დანაშაულები, ახლა თვითონვე უსწორდება. თქვენ რა გონიათ, რომ ეს, ასე ვთქვათ, დაკავებები ვითომ რომ ებრძვიან კორუფციას, კორუფციასთან ბრძოლაა? ამათ რომ კორუფციასთან ბრძოლა უნდომებოდათ, ეს კორუფცია არ მოხდებოდა, ხომ ფაქტი არა? რეალურად ესენი ძალთა გადანაწილებას ახდენენ და ესეც იმიტომ, რომ შიგნით არიან ძალიან სუსტები. რატომ არიან სუსტები? იმიტომ რომ ვეღარ უძლებენ საერთაშორისო წნეხს და სანქციებს და სანქციები ვისაც აქვს დადებული, ისინი ებრძვიან უკვე დანარჩენებს, რომლებიც ამ მეთოდებით ცდილობენ მათ გაჩერებას, ასევე არიან მოქალაქე, ასევე არიან, ასე ვთქვათ, ვეღარ უძლებენ ამ წინააღმდეგობას, რომელიც ქუჩაშია და ისტორიას არ ახსოვს, რომ 300 დღეზე მეტი და ამხელა უწყვეტი პროტესტი ყოფილიყოს. ისტორიას არ ახსოვს, რომ აღდგომას ხალხი ქუჩაში შეხვედროდეს, ახალ წელს ხალხი ქუჩაში შეხვედროდეს და უწყვეტი პროტესტი გაგრძელებულიყოს. ამიტომ ეს არის ბრძოლა სამშობლოსთვის, ჩემთვის, თქვენთვის და რომელიმე ჩვენგანისთვის, ინდივიდისთვის ან პოლიტიკური ძალისთვის კი არა. ეს არის ბრძოლა არსებობისთვის, ამ ქვეყნისთვის, ეგზისტენცია ეგზისტენციალური საკითხია. ეგზისტენციალური საკითხია ის, რომ ქართველები ვართ ევროპულ ღირებულებებზე. ჩვენი ტრადიციები არის ნამდვილად ღირებული, ლიბერალური, ასე ვთქვათ, ჰუმანური, განსხვავებით რუსულისგან, რომელსაც ისინი ჩვენ გვიპირისპირებენ და რომელიც ამ ქვეყანაში ვერ დამკვიდრდება. ამიტომ მარიკა, ელოდებით, რომ კიდევ გაგრძელდება დაკავებები, განსაკუთრებით დიდი საპროტესტო აქციის მოლოდინში, როგორც ჩანს, ისინი ცდილობენ ნაკლებად უფრო ნაკლები ადამიანი დატოვონ აქტიური გარეთ. ანუ რაღაც მართლაც დანაშაული ჩაუდეს, ეს იყო გელას შემთხვევაში, ბევრმა დაწერა ეს სოციალურ ქსელში. კი, თან გავითვალისწინოთ, რომ გელა სრულიად მოულოდნელად გაქრა უბრალოდ ადამიანი, ვერ პოულობდით, ვეძებდით ყველგან სადაც კი შეიძლებოდა, მათ შორის მე პირადად ვეძებდი, ასე ვთქვათ, საპატრულოში დაკავების მოკლედ ვეძებდით და წუხელი სხვა ბრალს ამბობდნენ, დღეს დილა სხვა ბრალს, ანუ დაკავების მერე უბრალოდ მოუნდათ და დააკავეს და შემდგომ ცდილობდნენ, რომ შეეკერათ, შეეფუთათ საქმე, რომ თითქოს დანაშაული ჩაიდინა. ერთი მინდა რომ ჩვენს მოქალაქეებს ვუთხრა, ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს ფიქრობს, რომ ჩუმად ყოფნით არაფერი შავდება, ვინც ფიქრობს, რომ ჩვენ ვინც გარეთ ვდგავართ, საკმარისნი ვართ. საკმარისნი ვართ, თუმცა თქვენ აუცილებლად საჭირო ხართ. საჭირო ხართ იმიტომ, რომ თქვენთან მოვა ხვალ რეჟიმი, აუცილებლად, ნუ გონიათ, რომ არ შეგეხებიან, იმიტომ რომ ჩუმად ხართ. იმიტომ რომ შეიძლება ხვალ უბრალოდ გითხრან თქვენ, რომ იცი რა, გუშინ შენ ადამიანი მოკალი და ამ დროს გასამართლებელი არაფერი ქონდეს, მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად იცოდე, რომ დანაშაული არ ჩაგიდენი. ეხლა რაც შეეხება პროტესტს, რა თქმა უნდა, პროტესტის ეშინიათ, რა თქმა უნდა, ეშინიათ. ეს არის ის დამაშინებელი, ასე ვთქვათ, ზემოქმედება მოქალაქეებზე, რომ მოახდინონ ამ პროტესტის გაჩერება. ეს პროტესტი არ გაჩერდება, ეს პროტესტი მივა გამარჯვებამდე. აუცილებლად, თან მით უმეტეს წინ ეს დაანონსებული დიდი აქცია, სადაც ჩვენ არ ვიცით რა მოხდება, თუმცა ჩვენ მათ შორის კოალიცია ცვლილებისთვის და პარტია ახალი ვიქნებით სრული შემადგენლობით და ჩვენ როგორც ჯანსაღი და პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალა გავაკეთებთ ყველაფერს, აღვასრულებთ ყველაფერს, რასაც ქართველი ხალხი გადაწყვეტს. ხო, ჩვენ ვიქნებით ქართველი ხალხის გვერდით და ყოველთვის დავიცავთ იმ დემოკრატიულ ფასეულობებს და ღირებულებებს, რომლისთვისაც ეს ჩვენის ქართველი მოსახლეობა, საქართველოს მოსახლეობა თაობების განმავლობაში იბრძვის. ქალბატონო მარიკა, ივანიშვილის გეგმა რა არის? აი სანდროსთან, ბატონ სანდროსთან ერთად ჩვენ ვსაუბრობდით, რომ დეკემბრამდე მას უნდა ყველაფრის მოსუფთავება ამ ქვეყანაში. ეს ძალიან ჩქარობს, რომ მერე მისი ბნელი საქმეების არც გამშუქებელი დარჩეს ამ ქვეყანაში, არც გამპროტესტებელი, უბრალოდ წადითო თუ არა დაგეჭერთ, ეს არის მისი გზავნილი. ყოველდღიურად ის ამას ამტკიცებს და დაგიჭერთ ისეთი შურისძიებით, თუ ეს პერსონალურად ივანიშვილის ფულს ეხება და ჩვენი ასე ვთქვათ ფინანსური კვალი რიგითი მოქალაქეების, რა თქმა უნდა, ივანიშვილთან არ იკვეთება, მაგრამ მისი დიდი ფულის შენარჩუნებისთვის ის პირდაპირ ძალაუფლებაში დარჩენის აუცილებლობას ხედავს. ამიტომ ეს პირდაპირ პროპორციულია იმ მოქალაქეების ამ ქვეყნიდან გაქრობით მისთვის, რომელიც მას ყოველდღიურად აკრიტიკებს და მის ამ სურვილს, რომ მუდმივად იყოს ძალაუფლებაში, ხელს უშლის. ივანიშვილის გეგმა რა არის და რამდენად მყიფია დღეს სისტემა ამ გეგმის შენარჩუნებისთვის თქვენი აზრით? ყველა უნდა წავიდეს ამასთან დაკავშირებით გამახსენდა მე ქალების აქცია, თუ რამდენიმე თვის წინ იყო, როდესაც ჩემოდნებით ავედით ბიძინა ივანიშვილის სახლთან და მას უთხარით, რომ ის უნდა წასულიყო და ჩვენ დავრჩებით. ჩვენ არცაც წასვლას არ ვაპირებთ, საქართველოს მოქალაქეები ვიცხოვრებთ აქ და აღვაშენებთ იმ ქვეყანას, რომელიც ასე წარმატებით ანგრევენ და უნდათ რომ ბოლომდე დაანგრიონ. ივანიშვილს რა თქმა უნდა რა უნდა? უნდა ის, რომ მოსპოს ბოლომდე დემოკრატიული ინსტიტუტები და შემდგომ დაელაპარაკოს ცივილურ სამყაროს, რომ აი ასეთი მოცემულობით ვარ და აი ასე მიმიღე, რაც არის გამორიცხული. ივანიშვილი ვერ მიაღწევს ამას და ჩვენ ქვეყანას დავიხსნით. ოღონდ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი. ძალიან ახლოს არიან იმ წითელ ხაზთან, საიდანაც უკან მოსახევი გზა აღარ ექნებათ. საიდანაც ვეღარც თავის მილიონები შერჩებათ, თუ ამის იმედი აქვთ, და ვეღარც ვერანაირ მოლაპარაკების იმედად ვეღარ დარჩებიან. გაუფრთხილდნენ საკუთარ თავებს. თუ ბიძინა ივანიშვილი წირავს ამ ხალხს, დაფიქრდით. აზროვნების უნარი, იმედი მაქვს, დაგრჩათ მონობაში გადიდკაცებულებს. დიდი მადლობა მარიკა არევაძე, კოალიცია ცვლილებისთვის წევრი იყო ჩვენი სტუმარი.